მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? სადუშვებთ შეცდომას. მოდით აბა ვნახოთ. სადუშვებთ შეცდომას. რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? აბა ვნახოთ. ქრისტიანაშია ოშოძენ ტარო. ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ცხოვრებას. საიდან მოგდით ეს აზრები, რომ არ გიმართლებთ, უიღბლო ხართ? განა ჩვენ თვითონ არ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას? ჩვენ თვითონ არ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები? ესე იგი, რა გამოდის, რომ თქვენ არასწორ ნაბიჯებს დგამთ, ხო? ესე გამოდის. მოდით ნახოთ. ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. და აი ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავთ ტარო? მეორე შეკითხვა იქნება: თქვენი ნაბიჯები როგორ ხედავს ტარო? რამდენად ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ? მესამე შეკითხვა: რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯებმა? მეოთხე შეკითხვა: თქვენი მომავალი, თქვენი შემდეგი ნაბიჯი. და მეხუთე: ტაროს რჩევა. პირველი: როგორ ხედავთ ტარო? მეორე: თქვენი ნაბიჯები როგორ ხედავს ტარო? რამდენად ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ? მესამე: რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯებმა? მეოთხე: თქვენი მომავალი, თქვენი შემდეგი ნაბიჯი. ტაროს რჩევა. აბა ვნახოთ ახლა, აქ რა ხდება. პირველი: როგორ ხედავთ ტარო? თქვენ როგორ ხედავთ? ტარო ხედავთ ასეთნაირად. იცით რა არის ახლა ამჯერად? ახლა ამჯერად თქვენ არ უნდა იყოთ აი ესეთი უკმაყოფილო. ჩვენ რაზედაც ვსაუბრობთ, რომ ესე იგი, რატო ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? პირიქით, აი ახლა თქვენ ცხოვრებაში ჩანს უკვე ნაყოფი, რაც თქვენ აი როიტყვენ, აი თესლი უკვე ჩარგეთ, რაც გაქვთ დაწყებული რაღაცა, რაღაცა მიმართულებით, რაღაცა საქმე უკვე გაქვთ დაწყებული და გამოიღო რაღაცა პირველი ნაყოფი. და აი ეს არის უკვე ეს სიხარული თქვენი, გესმით? ზეიმი გაქვთ რაღაც ესეთი. მერე თქვენი ნაბიჯები როგორ ხედავს ტარო? რამდენად ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ? მეორე: თქვენ დგავთ ძალიან ჭკვიანურ ნაბიჯებს და თქვენ თუ რამე განსაცდელი გემართებათ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის, გესმით? თქვენი მენტალური განვითარებისთვის. თქვენს გვერდით არის სამყარო. სამყარომ თქვენ ამოგარჩიათ, ამოგირჩიათ, რომ თქვენ უნდა განვითარდეთ, გესმით? განსაკუთრებულად. იმიტომ გემართებათ თქვენ, აი ის რაც გემართებათ და თქვენ გონიათ, რომ რა უიღბლო ხართ და რომ არ გიმართლებთ. ძალიან კარგად გიმართლებთ, უბრალოდ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, აი ეს უნდა მოხდეს. მესამე: რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯებმა? აი რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯმა? რაც შეიძლება მოუტანოს გამოუცდელ ადამიანს, აი ის მოგიტანათ თქვენც ამ ნაბიჯებმა. ხედავთ ალბათ პატარა ბავშვი, ახლად ფეხათქმული, რომელიც დაბნეული ამ ლამაზ სამყაროში, ყველაფერს ვარდისფერებში უყურებს და მას გონია, რომ ყველას უყვარს, რომ ეს ადამიანები ყველანი არიან ძალიან ერთგულები, ძალიან კეთილები ყველანი, ხო? და ამ დროს
Ramhela ragatsa imaleba samqaroshi kho adamianebis gulebshi. Sheileba erti ketili iqos da sami boroti da moklet ra tsxoreba ar aris advili moklet da tkveni gadatkmuli nabijebi gavs soret ai am patara bavshvis gadatkmul nabijebs. Gadatkit randomime nabiji da aghmoshdet ik sadats ar unda aghmochenilqavt, magram samqarom zalyan kargat itsis რომ აი სწორედ იქ რომ აღმოჩნდით, იქ რომ არ ყოფილიყავით, თქვენ ამას ვერ ისწავლიდით და ვერ დაინახავდით. თქვენ ახლა უკვე ეს აღარ შეგეშლებათ. ამ მცდარი ნაბიჯებით თქვენ უკვე მიხვდით თუ რა ყოფილა სინამდვილეში ცხოვრება და რომ არ არის აი ესეთი ცისარტყელას ფერები, ხო? მხოლოდ. შემდეგ მეოთხე, თქვენი მომავალი, თქვენი შემდეგი ნაბიჯი. Თქვენი შემდეგი ნაბიჯი, ო, ეს უკვე გამოცდილი ადამიანი გველაპარაკება და გამოცდილ ადამიანს ხედავთ ჩვენ. გამოცდილების მიღება. სამიანი. გამარჯვება საკუთარ თავზე. რაღაცის მიღწევა. რაღაცის დანახვა, რაღაცა მნიშვნელოვანის დანახვა ცხოვრებაში, ესმით. რაღაცა მნიშვნელოვანის დანახვა, რომელსაც აქამდე ვერ ხედავდით. და ეს არის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს არის ოქროს გაკვეთილი, რომელიც თქვენ გაიარეთ, გესმით? ოქროს გაკვეთილი, რომელიც თქვენ გამოგადგებათ ცხოვრებაში. მეხუთე, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. აი, აქ არის უნიკალური ინფორმაცია მოვიდა. ესე იგი, ყველა, აბსოლუტურად ყველა არკანი, ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანის ინფორმაცია მომაწოდა მე ტარომ. არაჩვეულებრივი. ტაროს რჩევა. Aba ce mu cargo, tkuen raga unda gircioot, tarom, roca. Ukuen mihceuli gaut im sibrdzines tuis. Rats, sait genac gibitzgat ayam gansatselma. Am tkuenma, bavshurma, miamiturma, nabijebma. Gesmit, madloba im nabijebs. Romeli nabijebitac tkuen shiabijet ayam gacr samqaroshi, kho? Თქვენ ისწავლეთ ჭკუა, გონება და სწორი ნაბიჯების გადადგმა. თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს, ძალიან. აქედან ჩანს უკვე თქვენი სიბრძნე, თქვენ შეგიძლიათ უკვე შორს ჭრეტა, რაც ადრე საერთოდ არ შეგეძლოთ. შორს ჭრეტა შეგიძლიათ. თქვენ შინაგანი ხმა გესმით უკვე. თქვენ წარმატება, წარმატება გელოდებათ. Didi წარმატება. Aba vnachot ekhla. Vnachot ekhla. Rugur khedavs osho zen taro tkvens momavals. Tkvens momavals rugur khedavs. Amas avigeb me. Amas avigeb da ise gavshli. Rugur khedavs tkvens momavals. Ხედავს აბა თქვენს ახლო მომავალს. Ახლო მომავალს ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლი. თქვენს ახლო მომავალს აბა ნახოთ როგორ ხედავს, ჩემო კარგო. წარმატება, თავბრუ დამხვევი წარმატება. ეხლა ნახეთ რა ხდება. აი ესეთი თავბრუ დამხვევი წარმატება, რომელიც ძალიან უცბად დაატყდება ხოლმე ადამიანს თავს. ცოტა არ იყოს ერთისმხრივ საშიშიც არის. Რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. Ძალიან სასიხარულოა, მაგრამ საშიშიც არის, იმიტომ რომ ასეთმა წარმატებამ შეიძლება ადამიანს თავბრუ დაახვიოს, ხიბლში ჩააგდოს, დაბნეულობაში ჩააგდოს, გესმით, თუ არ არის ეს ადამიანი მზად ასეთი ბედნიერებისთვის, გესმით? ამიტომ, როცა ბედნიერება დიდი წარმატება მოდის, იქ უკვე თქვენ უნდა იფიქროთ არა იმაზე, რომ აი რა ბედნიერია, ბედნიერი ვარ და ავშენდი. არა, მაგაზე კი არ უნდა იფიქროთ, არამედ იმაზე უნდა იფიქროთ, რომ ცხოვრება რა ხაფანგს გიგებთ. გესმით? რა დგას ამ წარმატების უკან? რა საშიშროება მელოდება? გესმით? აი ესე უნდა მიუდგეთ თქვენ ნებისმიერ წარმატებას. აბა ვნახოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ წარმატებამ. Კი ბატონო, რაღაცა პერიოდი ზეიმი გექნებათ, ძალიან კარგი. ნახეთ, როგორი ზეიმი გექნებათ. აბა ნახოთ შემდეგ.
მე მინდა რომ შეგერგოთ ეს წარმატება. Მე მინდა რომ შეგერგოთ. აქ ჩანს პაჟი, ემოციები, თქვენი ემოციები ჩანს, ცოტა არ იყოს დაბნეულობა და ეიფორიაში ხართ. Კი ბატონ, ეს ბუნებრივია. Da, აგრეთვე აი რისიც მეშინოდა. Ილუზიაში არ ჩავარდეთ ოღონდაც გესმით. Ილუზიაში არ ჩავარდეთ, რომ აი რო იტყვიან კიდევ გეუნებით, აი თავბრუ არ დაგახვიოთ ამ წარმატებამ. Მე მინდა რომ თქვენ შეირგოთ ეს ბედნიერება. Და ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები, ესე იგი ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს ნაბიჯებზე, ხო? Ratom ფიქრობთ რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ სად უშვებთ შეცდომას. Თქვენი ნაბიჯები მაინტერესებს. Თქვენს ნაბიჯებს სად მიყავხართ? Თქვენს ნაბიჯებს. Თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, მომყევი მე, რატო არ უგდებთ ყურს? Რატო არ უგდებთ ყურს? დაგაბნიათ დიდმა წარმატებამ, თავბრუ დაგახვიათ, არავის არაფერს აღარ ეკითხებით, ხომ? Და თქვენი ნებით მიქრიხათ თქვენს ნებაზე. Აბა ვნახოთ, სად წაგიყვანთ ეს თქვენი ნაბიჯები? ვნახოთ. Საით მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? Ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. დიდი ცვლილებების პერიოდი ახლოვდება. ეს არის ფორტუნა, ერთგვარი ფორტუნა, რომელიც აი დიდი დეკორაციების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. ახლა ვინც მისმენს, იმას ენიშნება ალბათ ეს ჩემი საუბარი. Ai acțiuns, tu cei pirați, tchovreba, tu cei pirați să gătești, gămuțta, zălian, izetim, zălian, cețchlovani urtier toba, zălian să interes urtier toba, rugurți cețchlista, cețchlis, ertianoba, armuitginet, cețchlida cețchali ertat, rugurșeile bai gosho. Წყალი აკროპს ცეცხლს, ან და პირიქით ცეცხლი აშრობს წყალს, ხო? Ეს ორი უძლიერესი მატერია, ასე ვთქვათ. Აი თქვენ გელოდებათ აი ესეთი გრძნობები ცხოვრებაში, თქვენ პირად საკითხებში. Ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, ჩემო კარგო. Და ვნახოთ აბა ტაროს რჩევა ამ ყველაფრისგან. Taros rcheva, ყველა ფრისგან, რომ გაწონასწორდით. Გაწონასწორდით, ჩემო კარგო, იმისათვის, რომ თქვენ შეირგოთ აი ეს რაღაცა სიკეთე, რაც თქვენ გელოდებათ, გესმით? Შეირგეთ. Ხიბლში არ ჩავარდეთ, თავში არ აგივარდეთ, გაწონასწორდით. Რაღაცა წარმატება მოვიდა, ხო? Კი არ უნდა გაგეხარდეთ. Ზომიერება დაიცავით და დაწყნარდით, დამშვიდდით, მიიღეთ ეს წარმატება და დაფიქრდით, რა შეიძლება იდგეს მის მიღმა. Რა შეიძლება შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში? წყალქვეშა დინებები, გესმით? აბა ვნახოთ კიდევ როგორ მიიღებთ თქვენ ამ წარმატებას. Ახალი ხედვა, ისევ და ისევ ახალი ხედვა. Აქ ჩანს თავარი არკანი, მე-12 არკანია. Კიდევ გელოდებათ თქვენ მაღალ საფეხურზე ასვლა, მენტალურ დონეზე, სულიერების მაღალ საფეხურზე. Რაღაცას იგებთ კიდევ ახალს. Რაღაცას დაინახავთ კიდევ ახალს. ეს კიდევ მაღალი საფეხურია. Როიტყვე სვლა წარმატებისკენ. Ну სასწაული არგანები ამოდის. Იმ ერთადერთი ვარიანტისთვის, ვიზედაც მე ვშლი ახლა. Ეს იქნება ერთადერთი ვარიანტი. Აქ არანაირი მეორე ვარიანტი არ არის და არ იქნება. Აი, წარმატება წარმატებაზე მოდის, გესმით? Სამყარო, გამოცდას გიტარებთ, ჩემო კარგო, დიდ გამოცდას და თქვენ ეს გამოცდა უნდა ჩააბაროთ. Თქვენ ეს გამოცდა უნდა ჩააბაროთ ძალიან კარგად, ძალიან მაღალ ქულებზე უნდა ჩააბაროთ ეს გამოცდა. Იმიტომ რომ ამ გამოცდის პარალელურად თქვენი ხედვაც იზრდება, გესმით? თქვენი მენტალური ხედვა, თქვენი სულიერი განვითარებაც იზრდება, გესმით?
და სადღაც უნდა გაჩერდეთ, ვინც თამაშიდან დროულად გადის, ის არის გამარჯვებული. Და ის არ უნდა შეგეშალოთ, თქვენ თამაშიდან დროულად უნდა გახვიდეთ, შეინარჩუნეთ ეს წარმატება რაღაც სტაბილურ დონეზე და გადით თამაშიდან. Აი, ჩემი რჩევა ესეთია და დაროს რჩევაც. Აი, ესეთი იყო ჩემო გარგებო, ეს ერთადერთი ვარიანტი, რომელიც მოგაწოდათ ოშო ძენ ტარომ, აი პროგნოზის სახით და გაითვალისწინეთ, ხო? Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? Სად უშვებთ შეცდომას? Და დავსვით ხუთი შეკითხვა და აი ხუთი შეკითხვაც ეს იყო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Დააწყაბეთ მადლიერებაზე, მოწონებაზე, მოწონების ღილაკზე. Ეს აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს სამყაროს წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატება. Სწორი ნაბიჯებით გევლოთ. Мамавал шахведрамте.